Basti Bubus შემქმნელებისაგან. Top პროექტი. ჩვენი შვილები. ისინი აგრძელებენ ჩვენ სიცოცხლეს. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ მათთვის. მათ უყვართ ზღაპრები და თამაში. ჩვენ ხშირად არ გვცალია მათთან ყოფნისთვის. თუმცა არის კვირა დღე, როცა უფროსები იცლიან ბავშვებისთვის. ეს ბასტი ბუბუს დროა იმედის არხზე. დიახ, ეს ბასტი ბუბუა, თქვენ უყურებთ იმედის არხს და უნდა მოემზადოთ ძალიან დიდი ჟრიამულისთვის, რადგან ტელეკომპანია იმედის შენობას უკვე უახლოვდებიან ძალიან ლამაზი და მხიარული მუსიკალური ჯგუფი გოგოები. გამარჯობა, ჩვენ ვართ ჯგუფი გოგონები. დღეს დიდი გადაღების დღე გვაქვს. სულ რამდენიმე წუთში თქვენ ახავთ, როგორ ვერთობით ღერით და ცეკვავთ. გოგონები, როგორც ხედავთ, ჯგუფი გოგონები უკვე იმედის პავილიონში არიან. სპეციალურად მათთვის შეიქმნა დეკორაცია. აი, ეს დეკორაცია, რომელიც მიგვანიშნებს, რომ ეს არის ოთახი, სადაც იკრებებიან გოგონები იმისათვის, რომ გაერთონ და იხალისონ. ბასტი ბუბუს მუსიკალურმა ჯგუფმა სპეციალურად მათთვის მოამზადა მუსიკალური ნომრები, ქორეოგრაფებმა დადგეს ცეკვები და დღეს ბასტი ბუბუს სტუდიის ჯგუფი გოგოები თქვენს წინაშე არიან. გაიცანით. ბანახეთ! ახლა სიმღერა უნდა ვიმღეროთ, ეს სიმღერა მეგობრობაზეა. დამატონი გოგოების ნაწილი ჯორ გრიმს იკეთებს, ჩვენ უკვე მზად ვართ. სხვა გოგოები მერე შემოგვიერთდებიან. ჩვენ ფიცით ავდეთ, რომ გავიზრდებით სიცოცხლის ბოლომდე მეგობრები ვიქნებით. ძამხელებიც არ უნდა გავიზარდოთ. დიახ, ასეა. რამან არია? ახლა სიმღერის დროა.
აუ რაღაც ამეთი გუფი გოგოები ერთი დიდი სამეგობროა. ისინი ერთად სწავლობენ ბასტებობის სტუდიაში, დგავენ მუსიკალურ წარმოდგენებს, ერთად დადიან დაბადების დღეებზე და ხშირად იკრიბებიან ერთმანეთთან სახლში. და მერე იცით რა ხდება? მაგალითად ერთი იტყვის: "მოდით ტორტი გამოვაცხოთო." აბა ასე წინადადებაზე უარს ვინ იტყვის? და ვაიმ დიასახლისის ბრალი. სახლი მსუბუქად ირევა, მაგრამ მალევე ლაგდება. ნამცხვრების გამოცხობა, სტუმრების გამასპინძლება და ასეთი რაღაცები ჩვენ გოგოებს ძალიან გვიყვარს. სიმართლე რომ გითხრათ, ამდულავ ხოს ორ აკეთებ, მაგრამ რას დაეძებ, თავარია დროს ერთად ვატარებთ. დიდები რომ გავიზდებით, უფრო კარგ ნამცხვრებს გამოვაცხოთ. ხომ ნამცხვარი გვაქვს ორასურნელი აქვს რა ბედნიერი დღე არის დღეს ხომ ნამცხვარი გვაქვს ორასურნელი აქვს რა ბედნიერი დღე არის დღეს ხომ ნამცხვარი გვაქვს ორასურნელი აქვს
ხიარულებას განტვირთვის წუთები მოსდევს ხოლმე. ხალისიანი გოგონები თავბრუ დამხობი ცეკვა სიმღერის შემდეგ მიჩუმდებიან. თქვენს გაინტერესებთ მერე რა ხდება. მე და ჩემა დაიკო გადავწყვიტე დედიკოსთვის საჩუქრის გაკეთება. ახალი დაიკო შეგვეძინა. საჩუქრის გაკეთებაში გოგონებიც დაგვეხმარებიან. მარტიკა ბასი კერავსო, ბებომ გუშინ მასწავლა, სისარტყელა შვით ფერა. ეკეთ თურმე ცხრა თვალა მერცდედის დღეს ეძახიან იაით მოსართავს ენძელებს და ყოჩი ვარდებს გაზაფხულად მონათლავს ფერად ფაქრებს მოვიმარჯვებ მეც დავხატავ გაზაფხულს ჩემს დედიკოს მივლოცავ ათას შენთვისინთება როცა დედა ჩემთან არის მაშინ მინდა სიმღერა სხივი ფერებს ჩამომაჭდის ნახატისთვის შესაფერს სიყვარულით ვაფერადებ დედიკოსთვის ყველაფერს ფერად ფაქრებს მოვიმარჯვებ მეც დავხატავ გაზაფხულს დედიკოს მივლოცავ ათას ათასი ხარულს ვარტისთა ხომ დედასია მე ვაჩუქებ დანარჩენს გაგი ფერადებ დღეს გაგი ფერადებ დღეს აუ რაღაც რაღაც ამეტირა გული მიჭუყდება ხოლმე ასეთ სიმღერებს რომ უსმენ. ალბათ რა სასიამოვნოა დედისთვის ასეთი საჩუქარი. უკან რაღაც ხდება. გონი თაკო სიტყვას ითხოვს. ბანახეთ. ეს ნახატი მოგეწონათ. სიმღერაც ხო მოგეწონათ. ეს ბავშვები ოლია მასწავლებლის შვილები არიან. იცით ვინ არის ოლია მასწავლებელი? ის ბასტი ბუბუსი. ცეკვას ასწავლის. მას იცით რამდენი შვილი ყავს? 10. ბარიკანა! თუ არ გჯერათ, ნუცას და ანას კითხეთ. 6. ბარიკანა! მე წორიკანა? უგურე შენ? ესე ხდება ხოლმე ზოგჯერ. კამათი საშიში არ არის. მალე ეს კამათი სახალისო ცეკვას სიმღერად გადაიქცევა. ვის ვინ უხვარს ვის რა წყინს ვინ სად
ხიარული გოგოები ერთად ერთობიან. მათი ყოველი შეკრება საინტერესო და სახალისოა. არ გეგონოთ მარტო ცეკვავენ და მღერიან. ზოგჯერ, როცა ასე მიჩუმდებიან ხოლმე, ხატავენ ან კომპიუტერში თავიანთვის საინტერესო რამეს პოულობენ. ზოგჯერ კი კარატეში იქეკებიან და სხვადასხვა ტანსაცმელს ირგებენ. არასებობს. ძველ დროზე სიმღერა ჩავწეროთ. კომპიუტერში ერთი სიმღერა იყოვეთ სახელად ბაბიჩკო. ახლა ვეგიჩვენებთ. მშობლებს რომ გონიათ, რომ ბავშვები კომპიუტერთან უსაქმურად არიან, სულაც არა. კომპიუტერი მათ ძალიან დიდ ასპარეზს აძლევს, ფანტაზიას უნივთარებს და სხვადასხვა დროში ამოგზაურებს. ოღონდ ზომიერები უნდა დავიცვათ. გოგოების ფანტაზიას საზღვარი არ აქვს. თავისი ფანტაზიით ხან სხვადასხვა ქალაქებში გადაადგილდებიან და ხანაც წელიწადის სხვადასხვა დროში მოგზაურობენ. მგონი ახლაც რაღაც მოიფიქრეს. თუ არ ვწდები, ზღვაზე აპირებენ გასეირნებას. არასებობს. შენ გოგონებს ძალიან მოგვენატრა ზაფხული. ლურჯი ზღვა, თბილი მზე, ცხელ ქვიშაში თამაში. თუ შენც მოგვენატრა ზაფხული, შემოგვიერთდი. გოგოებო, ვიხალისოთ? თენდება და თვალი ნაზად გახილაცა, თენდება და ლურჯი ფერი დაიბრუნა ზღვა, მალე გაშლის მთებს კიდევ ერთი დღე, გაიფანტება ღრუბელი დარდა იმალებებზე. თენდება და თვალი ნაზად გახილაცა, თენდება და ლურჯი ფერი დაიბრუნა ზღვა, მალე გაშლის მთებს კიდევ ერთი დღე, გაიფანტება ღრუბელი დარდა იმალებებზე. ისევ ძე, ისევ ზღვა, ისევ ჭრელი ძე.
მონატრებულ ზაფხულში მოგვახვედრეს გოგოებმა. აი ასეთი მხიარული ჯგუფები ყავს ბასტებობის სტუდიაში. ისინი არიან ლაღები, ნიჭიერები, ჭკვიანები, ლამაზები და სწორედ ამიტომ გვინდა რომ იცნობდეთ მათ. რა კარგად Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Great God! Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Well, great God Almighty, Bible declared, Ezekiel saw the wheel in the middle of the air. The great big wheel and the little bit of wheel, a wheel turning over in the middle of the wheel. The good book says, and the book don't lie, God told Ezekiel to prophesy. Then my God spoke in Ezekiel's mind, he raised his voice and began to cry. He cried, all bones, all songs are walking. Great God Almighty, the old bones are talking. All bones, bones, won't you hear me now, all bones. You hear the word of God. Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Great God. Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Well, God told Ezekiel to prophesy. Zeke tried to do it, and that's no lie. God sent the wind from the west and the east. Spirit struck him from his head to his feet. He cried, old bones, old bones are walking. Great God Almighty, the old bones are talking. Old bones, bones, won't you hear me now? Old bones, you hear the word of God. Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Well, old Ezekiel tried his best to do the thing the Lord had told him to. He did his best, that's all he can. After all, Zeke was a natural man. Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. Ezekiel saw the wheel a-rollin', way in the middle of the air. Great more, one more. Ezekiel saw the wheel a-rollin', the great big wheel a-turnin' over. My man, Zeke. Ezekiel saw the wheel a-rollin', yes. Way in the middle of the air. Yes, indeed, old Zeke was wailing at that. ასე დღეს გავიცანით ჯგუფი გოგოები. შემდეგ კვირას საღდგომო გადაცემა გელოდებათ. ულამაზესი დეკორაცია, ჰარმონიული სიმღერები, საგალობლები და საინტერესო სტუმარი კიდე უფრო ლამაზ გახდის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ბანახეთ, აბა ბანახეთ, ბანახეთ, ბანახეთ. Thank you.
გემშვიდობებით მომავალ კვირა დილამდე. ერთ კვირაში ბასტი ბუბუ იმედის არხის საშუალებით ისევ შემოვა თქვენს ოჯახებში და შემოიტანს ბავშვების მხიარულ ჟრიამულს. სახელწოდებით ბასტი ბუბუ.